საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრის მოადგილე კახი კანდელაკი საფრანგეთის სახელმწიფო ტელევიზიის ერთ-ერთი წამყვანი არხის ფრანსეს ხუთის დოკუმენტური სერიების გიეცის ქვეშ შემოქმედებით ჯგუფის წევრებს შეხვდა. მხარეებმა სამომავლო ურთიერთთანამშრომლობის საკითხები განიხილეს. ფრანსე ხუთი დაინტერესებულია 2016 წელს საქართველოში 52 წუთიანი დოკუმენტური ფილმის გადაღებით და კულტურის სამინისტროსა და ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მხარდაჭერით ექსკურსიანი შემოქმედებითი ჯგუფი საქართველოს ყველა რეგიონს ესტუმრება. საქართველოს შესახებ ფილმი საქართველოს ღიაცის ქვეშ ორჯერ გავა ფრანსე ხუთის ეთერში. დოკუმენტური სერიების გამოშვების უფლება ასევე შეისყიდა არხმა ტევე ხუთ მონდ, რაც ნახველთა რაოდენობას კიდევ უფრო გაზრდის. Ძალიან საინტერესო პროექტია, ეს არის ფრანგული ტელევიზია, ფრანს 5 და საქართველოს 52 წუთიან ფილმს გადაიღებენ, თან საქართველოს მოივლიან და თვითონ აქცენტი ექნება ადამიანებზე, აქვს ხორება ადამიანებზე, თუ რას აკეთებენ, როგორ ცხოვრობენ, აგრეთვე ჩვენ გარემოსაც ვთქვათ იქ სხვადასხვა კუთხეში გადაიღებს საინტერესო ადგილებს და თვითმსოფლიოს მეგონის ფრანგულ მოსახლეობას გაასწრებს საქართველოს. პროექტის ფარგლებში ვიღებთ დოკუმენტურ სერიებს სხვადასხვა ქვეყნის შესახებ. მომდევნო ეპიზოდს გადავიღებთ საქართველოში. დოკუმენტური სერიების მთავარი მიზანია ქვეყნის ღირსშესანიშნაობების, ბუნების, ადამიანების წარმოჩენა, ქვეყნის მდგრადი განვითარების ხაზგასმა. გადაღება ხდება ეგრეთ წოდებული პულტირებული პატარა ვერტმფრენით, დრონით, რაც მაყურებელს მიცემს საშუალებას იხილოს საქართველოს მრავალი ღირსშესანიშნავი კუთხე.